მოგესალმებით. მიხარია რომ ჯამთელად ხედავთ და ჩვენთან ერთად ხართ ჩართვაზე. Раз გვეთყვით. სიყალობით, მადლობა. მიხარია თქვენი ახალი სტუდია. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. დიდი მადლობა. Тина, раз გვეთყვი სტუდიასთან დაკავშირებით, რა სიტუაცია, მუშაობთ, აპირებთ მუშაობას, ონლაინ მუშაობას, თუ პირად შეხვედრებს ბავშვებთან? Бе ძალიან ცუდად მესმის თქვენი ხმა, მაგრამ მიახლოებით მივხვდი თქვენ კითხვას და შევეცდები პასუხი გაქცე. Რა თქმა უნდა, ვიწყებთ ჩვენ 10 სექტემბრიდან ვიწყებთ ონლაინ გაკვეთილებს. ჩვენი სტუდია ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც აი ეს მეთოდი მოსინჯა და ის რომ პანდემიის გამო არ მოგვისინჯავს ეს მეთოდი, მე ადრეც აღმინიშნავს, იმიტომ რომ ჩვენ წლების განმავლობაში ვატარებდით უცხო ეთში გაკვეთილებს ასე ონლაინ და სხვათაშორის ეს წელიწად ნახევარი, როდესაც გვიწევდა 24/7-ზე მუშაობდით ონლაინ, იმიტომ რომ ძალიან რთული სპეციფიკა, ძალიან რთულია, მასწავლებლის გასმაგებულ ენერგიას მოითხოვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს შევძელით, იმიტომ რომ შარშან წინ პირველი პანდემიის, პირველი ჩაკეტვის დროს ჩვენ პანდემიის შემდეგ პირდაპირ კონცერტზე გავედით ონლაინ გაკვეთილების შემდეგ და მშობლებმა ნახეს, მაყურებელმა ნახა, რომ საოცარი შედეგი დაიდო. ასე რომ ძალიან ცუდია, მე არ ვამბობ რომ ეს კარგია, მაგრამ თავისუფლად შესაძლებელია. რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის ახლა ვერ ვიტყვი რომ ეს კარგია, იმიტომ რომ იცით რა არის, ელემენტარულად პატარებთან უფროსების ჩართულობაც არის საჭირო, როდესაც ონლაინ გაკვეთილები გაქვს. მაგრამ ჩვენ ეს შევძელით, დავძლიეთ ეს სირთულე. კიდე ვიმეორებ, რომ ამას უნდა გასმაგებული ენერგია, მაგრამ წელს ძალიან დიდი სიახლეებით ხვდებით ჩვენს მოსწავლეებს და მართლა ძალიან ისეთი საოცარი გამოხმაურება პოვა ჩვენმა სიახლემ. ჩვენს თეატრს, ჩვენს სტუდიაში იხსნება ჩვენს ბაზაზე საბავშვო თეატრი. ჩვენთან იმუშავებენ რეჟისორი კოკოროინიშვილი, მსახიობი ანი იმნაძე და წლის განმავლობაში რამდენიმე სპექტაკლს შევძლებთ, რომ ვაჩვენოთ, იმედი მაქვს, რომ ყველაფერი დასტაბილურდება ეს ეპიდსიტუაცია და 15-დან ჩვენ უკვე ვაპირებთ ოფიციალურად გახსნას, რომ სტუდიაში იარონ ბავშვებმა. მინდა მოგილოცოთ, რომ ამ პანდემიის პირობებში კონცერტის ჩატარება მაინც შეძლეთ და დაძლიეთ ეს სირთულე, თუმცა ნუ დღეს გამოვალ მდგომარეობაში ყველაფრისთვის მზად უნდა ვიყოთ და ის რა გეგმებიც თქვენ გაქვთ, რაც შეეხება სპექტაკლებს, წარმოდგენებს, ეს ალბათ გამორიცხულია ონლაინ რო გაკეთდეს, იმიტომ რომ არა, თეატრზე რა თქმა უნდა, ხო, ეს უკვე სხვა სისტემა, თუმცა სიმღერაც ასეთივია. თეატრი გამორიცხულია ონლაინ, მაგრამ იმიტომ ვახსენე მე, რომ იმედი მაქვს დასტაბილურდება ყველაფერი და კიდევ ერთ სიახლეს შევეხები მე, ზალიკო, ეს არის ონლაინ გაკვეთილებმა მოგცა აი ბიძგი იმისკენ, რომ ჩვენ კიდევ ერთი სიახლე შეგვეთავაზებინა ჩვენი ასე ვთქვათ მაყურებლისთვის, ჩვენი მსმენელისთვის და არა მარტო მსმენელისთვის. ეს არის, იცით რა არის, როდესაც ონლაინ გაკვეთილები მიდიოდა, ჩვენ გვესმოდა უფროსების სიმღერის ხმა, ასე რომ ჩვენთან შობლებიც ჩაერთვა, გაიხსნება სტუდია, გაიხსნება მოყვარულთა ჯგუფები 18 წლის ზემოთ და ყველას გეპატიჟებით, ვისაც გენატრებათ სიმღერა, ვისაც გინდათ ბავშვების ოცნებების ასრულება, მე გეპატიჟებით, იმიტომ რომ ჩვენ ამაში დაგეხმარებით, რომ რაღაცნაირად შევეცადოთ და დაგავიწყოთ აი ეს რთული პერიოდი. იქნებ და შევძლოთ. თინიკო, შე როგორც გქვი 15-დან აპირებთ გახსნას? ხო? და აი რა რეგულაციები გექნებათ? აი ამის შესახებ რო გითხრათ, როგორ დაიცავთ ბავშვებს ინფიცირებისგან? თუ შეიძლება რომ კითხვა გამიმეოროთ, ძალიან სწორად 15 სექტემბრიდან თქვენ როგორ თქვით, რომ იხსნებით და როგორ უნდა დაიცვათ ბავშვები ინფიცირებისგან? რა რეგულაციების გატარებას აპირებთ? არის თუ არა რაიმე რეგულაციები, რომელსაც ახლა თავაზობთ? ეხლა რა შესაძქმე, იცით, ჩვენ მე არ მინდა ამ თემას გასმის მით ვილაპარაკო, რომ ჩვენ აცრილები ვართ ამ იმეს მოუწოდო, მაგრამ მე პირადად ჩემ მაგალითზე, ჩვენი სტუდიის მაგალითზე ვიტყვი, რომ
Pedagogები ყველანი ვართ აცრილები, ავიცერით, იმიტომ რომ დავიცვათ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები, ჩვენი მოსწავლეები, ეს არის ჩემი პირადი აზრი და ჩვენი აზრი. დიდი მადლობა ამ აზრისთვის, მინდა გითხრათ. ავიხსენი და მოგვეცა საშუალება სტუდიაში სიარულის, მაშინ საოცარი სიმკაცრე იყო ჩვენ სტუდიაში. ყველანაირი დაცვა, იცით, ძალიან ძნელია რომ პედაგოგმა, სიმღერის პედაგოგმა ატარო მიღბით გაკვეთილი, მაგრამ იმიტომ რომ დავიცვათ ჩვენი მოსწავლეები, ჩვენ ვაკეთებდით ამას. არავინ უცხო არ შემოდიოდა იმ ტერიტორიაზე, სადაც ბავშვები იყვნენ. Да, максималурат, ну, айс дезинфекция და ყველაფერი უმაღლეს დონეზე იყო ჩვენთან. ძალიან ვცდილობდით და ну, რა ვიცი, ღვთისწყალობით ისე ჩაიარა მთელმა წელმა, რომ შემთხვევა არ დაფიქსირებულა და ახაც იმედი მაქვს, რომ ასე იქნება. ხო, აი სწორედ ეს არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაც, რომ თუ მოვინდომებთ, თუ დავიცავთ იმ ყველა რეგულაციას, რომელიც არსებობს, რომელზეც მიგვითითებენ ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები, ალბათ შესაძლებელია, რომ ბავშვებს არ მოვაკლოთ ის სოციალური ურთიერთობა, პირადი კონტაქტი ერთმანეთთან, პედაგოგებთან, იმიტომ რომ ეს სხვა ენერგეტიკა, სხვა განათლებას და სხვა რამეს აძლევს. და ბავშვების ფსიქიკა აღარ იცვლება იმდენად, რა საშიშროებას დღეს დგას ამ ურთიერთობებისა და არაკონტაქტური სწავლების გარეშე. აი, რა თქმა უნდა, მე ერთს ვიტყვი, რომ იმდენად ასოციალურები გახდნენ ბავშვები, რომ ბავშვებს როგორც წყალი, როგორც ჰაერი, ისე ჭირდება დღეს აი ამ სოციალური დისტანციის მოსპობა და ჭირდება უშუალო კონტაქტი. ჩვენ ბავშვებს ფსიქიკას, ჩვენი ბავშვების ფსიქიკას დღეს ჭირდება ურთიერთობა. ურთიერთობა პედაგოგებთან, ურთიერთობა მეგობრებთან, თანატოლებთან და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს ყველაფერი ნელ-ნელა ჩადგება და ჩვენ შევძლებთ ერთმანეთთან შეხვედრას. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით.